თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით ძალიან საინტერესო და აქტუალური თემით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჰიპერბარიაციული ოქსიგენოთერაპიის შესახებ და ჩვენი სტუმრები არიან ეთერ გაბაშვილი, კლინიკა Back to Life-ის თბილისის ფილიალის კლინიკური მენეჯერი და ასევე ნუცა მეზვრიშვილი, კლინიკის ექიმი. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ცოტა კი გამიჭირდა სახელწოდების წარმოთქვა, მაგრამ კიდევ უფრო ნათელი რომ გავხატოთ ჩვენი მსმენელებისა და არა მხოლოდ მენელებისათვის, რაზე არის საუბარი, იქნებ გვითხრათ კონკრეტულად, რას გულისხმობს ეს მეთოდი. გამარჯობათ, დიდი მადლობა დღეს მოწვევისთვის თქვენ გადაცემაში. ჰიპერბარიაციული ოქსიგენოთერაპია, ეს რომ გადავთარგმნოთ, ეს გახლავთ ჟანგბადით ორგანიზმის გაჯერება მაღალი ატმოსფერული წნევის ქვეშ. ანუ ჩვენ ვათავსებთ პაციენტს ბარო კამერაში, ეს არის ესეთი დალუქული კაფსულა, რომელშიც არის მაღალი ატმოსფერული წნევა. ანუ წარმოიდგინეთ, თქვენ მიფრინავთ ან პირიქით ეშვებით ზღვაში, ღრმა ზღვაში. შესაბამისად, ეს წნევა, რომელსაც ჩვენ ვაწვდით, არის 1.5 მეათედი, რაც გულისხმობს, რომ 15 მეტრ სიღრმეში ჩაყვინთეთ, ხო? აი ესეთი შეგრძნება და ეს პროცესი, რატომ ვაწვდით აი ამ მაღალ ატმოსფერულ წნევას და ამავდროულად ჟანგბადს, რადგან ამ დროს ხდება სისხლის გაჯერება ჟანგბადით ბევრად უფრო სწრაფად და ჩვენი ორგანიზმიც და ყველა ორგანო, ყველა უჯრედი ღებულობს მეტ ჟანგბადს. მოგეხსენებათ, ჟანგბადის ნაკლოვანება შეიძლება გამოიწვიოს ძალიან ბევრი დაავადება, იშემიური პრობლემები, სიკვდილიც კი შეიძლება გამოიწვიოს, თუ დიდი ხნის განმავლობაში ორგანიზმს არ მოეწოდება საკმარისი ჟანგბადი. კი, ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ჟანგბადი ორგანიზმისათვის, იმიტომ რომ ჟანგბადით რეაქციებში იღებს მონაწილეობას, ასევე მეტაბოლურ პროცესებში იღებს მონაწილეობას. ნუ ყველაზე მთავარი არის სუნთქვა, ანუ ჩვენ სუნთქავთ, ანუ ჟანგბადჩავი სუნთქავთ, ნახშირორჟანგს ამოვისუნთქავთ და მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს. უწყობს ხელს რომ ფუნქციონირებაში ნახშირწყლები, ლიპიდები და სხვა ესეთი ორგანოები მნიშვნელოვანი მოებს რომ მიიღონ და კარგად რომ იმუშაონ. კვება, მთავარია ეს კვება. კიდევ უფრო მეტად ნათელი რო გახდეს, ხო, იმის შესახებ საუბარი, რასაც ჩვენ გვინდა ყურადღება მივაქცევინოთ ჩვენს მენელებს, რამდენად უსაფრთხო არის ეს მეთოდი, თუ არსებობს რაიმე ასაკობრივი კატეგორია, რა ასაკიდან შეიძლება ვთქვა და ამ მეთოდის ეფექტურად გამოყენება, და გარდა ამისა მსოფლიოში რამდენად აპრობირებული პრაქტიკა არის, იმიტომ რომ ვიცით რომ საქართველოში თქვენ პიონერები ხართ, პირველები ხართ, ვინც ასეთი ტიპის, ერთ-ერთი პირველები ხართ, ერთ-ერთი პირველები ხართ, ვინც ასეთი ტიპის მეთოდი შესთავაზა საზოგადოებას. კი ბატონო, საერთოდ თუ საუბრობთ ბაროთერაპიაზე, მეთოდი ჯერ კიდევ არისტოტელეს დროს იყო ცნობილი. მოგვიანებით დავიწყოთ არისტოტელეთი. 70-იანი 80-იან წლებში იყენებდნენ კი საქართველოშიც, ჩვეულებრივ აქტიურად, უბრალოდ ჩვენ უკვე ახალი აპარატურა გვაქვს და ამით უფრო გავითქვით ესე სახელი. ანუ მედიცინაში თქვენ ახსენეთ არისტოტელე, კარგად დავიწყებული ძველი არის ხოლმე. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა. ანუ თავდაპირველად საერთოდ ბარო კამერებზე და თუ საუბრობთ მაღალი წნევით მკურნალობაზე, იყენებდნენ ყვინთავებში, იმიტომ რომ ყვინთავი თუ არასწორედ ამოყვინთავს, მერე შეიძლება გქონდეს ხო გარკვეული პრობლემები ჯანმრთელობის შესაბამისად, იყენებდნენ აი ესეთ ბარო კამერებს. ჰიპობარიაციულ ბარო კამერებს, სადაც დაბალი წნევა, იყენებდნენ საქართველოში სხვათაშორის 70-იან 80 წლებში ძალიან აქტიურად ალპინისტებში. კი, პირდაპირ მან დაყენებდნენ ბარო კამერას და შველოდნენ. კი, ნამდვილად ძალიან კარგად. რა შეეხება ჩვენ ბარო კამერებს სამწუხაროდ, ნუ გვესმის რაღაცა ომის შემდგომი 90-იან წლებში ბევრი თერაპია იყო მივიწყებული და ჩვენთან ეს ბარო კამერები აღარ შემოდიოდა, აღარ არის ისეთი პოპულარული. სამწუხაროდ ახალგაზრდებმა არც იციან თუ რა არის ბარო თერაპია, რა არის ეს ჟანგბადოთერაპია და ჩვენ კი ვართ ამ ეტაპზე პირველები. ნებისმიერ ანუ ასაკობრივ ჯგუფებში შეიძლება, ბავშვებისაც შეიძლება, კი ბატონო, ყველასთვის არ არის ესეთი დადგენილი რომ ვინმესთვის არ შეიძლება. უბრალოდ აი ისეთ დაავადებებზე მაგალითად, ნუ კლაუსტროფობია ვისაც აქვს,
დაუშვათ არ შეიძლება. ან თვალზე რამე დაავადება თუ აქვს კატარაქტა მაგალითადან ჰიპერტონიკები რომლებიც არიან მაღალი წნევა ვისაც აქვს არ შეიძლება. მაგრამ ძალიან კარგი არის ზოგადად გულ-სისხლძარღვთა დაავადებებისათვის პოსტკოვიდურ პერიოდში რომელიც ასეთი ну ამ ბოლო პერიოდში ძალიან ესეთი აქტიური იყო შაკიკებს ძალიან კარგად კურნავს და სხვა დაავადებებს ან ანუ რეაბილიტაციისთვის არის კარგი სპორტსმენებისთვის მაგალითად პოსტ ასევე ოპერაციის შემდგომ, როდესაც გვაქვს გარკვეული სახის შეუხორცავი ჭრილობები, ამ შემთხვევაშიც სისხლის მიმოქცევა უფრო სტრაფდება და რა თქმა უნდა მეტაბოლური პროცესები, ანემიები, საქრიანი დიაბეტი. ბავშვებზე ბავშვებთან დაკავშირებით ჩვენ ბარო კამერაში 3-4 წლის ბავშვი, ეს არის მინიმალური ასე კი, და ისევ მშობლებთან, მხოლოდ მშობლებთან ვაწვევთ, რაც შეეხება სულ პატარაც იქნება ბავშვებს, რა თქმა უნდა მათ ცოტა სხვა ნაირი ტიპის ბარო კამერა შეჭირდება, დიდ ბარო კამერაში ჩვენ ვერ ჩავაწვენთ. როგორი არის პროცესი? მოდით აი რაღაცნაირად მოდის თქვენთან კლინიკაში პაციენტი, ჯერ გადის ალბათ კონსულტაციას ექიმთან, და თქვენ ჩამოთვალეთ ხო წინაპირობები? ექიმთან აუცილებლად, ჩვეულებრივ ოჯახის ექიმთან, რომელიც ყავს თვითონ შეიძლება მედიკამენტოზური მკურნალობა გქონდეს დანიშნული და არ არის ესეთი ჩვენ არ გვაქვს ისეთი ის რომ მედიკამენტები უნდა ჩაეხსნას, ჩვეულებრივ იღებენ ამებს და უკვე შემდეგ თუ არაფერი არ აწუხებს, ანამნესაც ვიგებთ და ამის შემდეგ იწყება უკვე პროცედურა ჩვეულებრივ ჩვენთან. ანუ ნებისმიერი სხვადასხვა პაციენტისთვის სხვადასხვა ინდივიდუალური მოდით ეს ინდივიდუალურ პროტოკოლზე ვისაუბროთ უკვე სარეკლამო ჭრის შემდეგ, გადაცემაში ახლა რეკლამის დროა. ეს არის დილის არხი, რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. რადიო იმედზე, რეკლამის დროა. ეწვიეთ ეგეთა მოტორსის ნებისმიერ ფილიალს და ისარგებლე 20%-იანი ფასდაკლებით პეტრონასის ზეთებზე, აკუმულატორების სრულ ასორტიმენტზე, ლემფორდერისა და ზაქსის მსუბუქი ავტომობილის ნაწილებზე. ასევე ისარგებლე სპეცფასებით შერჩეული ბრენდების საბურავებზე. ეგეთა მოტორსი 032-226-44-44. ხშირად გიწევთ ელექტროკაბელის შეძენა. წარმოგიდგენთ ელვარეს ბრენდის პირველ ქართულ ელექტროკაბელს. ევროპული პროდუქტების შესაბამისი CE სერტიფიკატით, რომელიც მსოფლიო დონის ხარისხისა და სანდოობის გარანტია. სპეციალური პირობები მშენებლებისთვის, ელექტროსამონტაჟო კომპანიებისა და სხვა რეგულარული შემსყიდველებისთვის. დაგვირეკეთ 2-30-03 ან მოგწერეთ საიტზე elvare.gr. ელექტროკაბელი ელვარე. ქართული წარმოება, რომლითაც ვამაყობთ. 30 სექტემბერი ევროპის სასკოლო სპორტის დღეა. 23 სექტემბრიდან 30 სექტემბრამდე მთელი ქვეყნის მასშტაბით სასკოლო სპორტის კვირეული იმართება. ჩავერთოთ ყველა, შეუერთდეთ ევროპის ქვეყნებს, ვითამაშოთ სკოლაში, შევეჯიბროთ სხვა სკოლებს და 30 სექტემბერს ერთად დავიწყოთ სასკოლო სპორტული ოლიმპიადა. მხარდამჭერები: საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი და რადიო იმედი. ვისაუბროთ გამარჯვებულებთან. 2-33-559 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე თუ ინგირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. ეს არის დილის არხი. რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს ეთერი გაბაშვილს და ნუცა მეზვრიშვილს და ჩვენ საუბრობ ძალიან საინტერესო მეთოდის შესახებ, რომელსაც ეწოდება ჰიპერბარიაციული ოქსიგენოთერაპია. რომელიც საქართველოს როგორც აღმოჩნდა თურმე ამ მეთოდს აქვს თავისი ისტორია, თუმცა ეს მეთოდი კიდე უფრო თუ შევალთ ისტორიაში არისტოტელედან იღებს სათავეს. წინაპირობებზე ვსაუბრობდით ჩვენ ასევე გადაცემის პირველ ნაწილში და ასევე ინდივიდუალურად შემუშავებულ პროტოკოლზე. ანუ სხვადასხვა დიაგნოზს და სხვადასხვა პაციენტს ჭირდება ინდივიდუალური მიდგომა სჭირდება კი ბატონო, ჩვენ ყავს ისრაელი დამოწეული ექიმები, რომლებთანაც ხდება შუალოდ პირველ რიგში ანუ კონსულტაციის გავლა, ჯერ ვადგენთ პაციენტის ანამნეზს, შეიძლება იმავე წუთში არ დაიწყოს ეს პროცედურა, ანუ შემდეგ დღეს, მან შემდეგ დღეებში დაიწყოს
და ჯერ ანამნეზი და შემდეგ უკვე პროცედურის წარმართვა. ინდივიდუალურია, ვიღაცას ერთი პროცედურა შველის, ვიღაცას მაგათად 5 ან 10. მთავარი არის, რომ მინიმალური დოზა არის 20 წუთიდან იწყება და გრძელდება მაქსიმუმ ასე 1 საათი. კაპიტანე, თქვენ როგორც კლინიკის მენეჯერი, ალბათ მნიშვნელოვანი არის კადრები, პროფესიონალური კადრების მოზიდვა, რა თქმა უნდა, და გადამზადება, მომზადება სამედიცინო პერსონალის, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ექიმა უნდა გაასაზროს და შეიმუშაოს ინდივიდუალური პროტოკოლი, თვითონ ამ პროცედურის ჩატარებასაც ჭირდება გარკვეული ცოდნა და უნარები. რა თქმა უნდა, რადგან პროცედურის წინ, როგორც ნუცა თქვა, რა თქმა უნდა გვაქვს ანამნეზი, ვიცით თუ რა მკურნალობა საჭიროებს და თვითონ პროცედურის დროს ძალიან მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ პაციენტს, ნდობა დავიმსახუროთ პაციენტის, რა თქმა უნდა, და ხდება კორექცია. ჟანგბადის მიწოდება, მაგალითად ჩვენ ბაროკამერაში გვაქვს ჰაერი, ჟანგბადი ნიღვით მიეწოდება, პროცენტულობით არის 51%, მაგრამ ამ ჟანგბადის რეგულირება შეგვიძლია დაავადებიდან გამომდინარე, ჩვენ ვიცით თუ კონკრეტულად რა პროცენტი სჭირდება ადამიანს. ასევე შეგვიძლია გავაკონტროლოთ ის წნევა, თუ რა წნევის ქვეშ იქნება პაციენტი. როცა პაციენტი არის სუსტად, არის ცოტა ასაკოვანი ადამიანი, კი, მაშინ მას ძალიან დიდ კომპრესიას არ ვაძლევთ, რადგან ეს არის ორგანიზმისთვის, რა თქმა უნდა, ზნეხის ქვეშ იქნება. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია პლატო შევქნათ, მაგალითად 5 მეტრი, ხო, 8 ჯაყვინთა. ანუ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამისთვის ცოდნა არის, პრაქტიკა საჭირო და გადამზადება ხდება. ეპათია პირველ რიგში პაციენტის მიმართ, თან ამ ბაროკამერებს აქვს ტელეფონი ერთგვარი, თუ პაციენტი გრძნობს რაღაც ისე შეშინებულად, აფორიაქებულად თავს, შეუძლია დაგვიკარეკოს, ანუ ჩვენ ვდგავართ ამ ბაროკამერებთან და უკვე ვესაუბრებით, ვამშვიდებთ და ჩვეულებრივ აგრძელებს ამ თერაპიას. ასაკობრივი ზღვარი ვთქვით ჩვენ ქვედა ზღვარი, მაგრამ პრინციპში აქ როგორც აღმოჩნდა, საინტერესო არის რა საკში არის რეკომენდირებული ზედა ზღვარიც თუ არსებობს, ვთქვათ. ანუ ზედა ზღვარი ისე არ არსებობს, მაგრამ ჩვენ ვაკვირდები პაციენტს, თუ პაციენტს უბრალოდ ის რესურსი ორგანიზმა უკვე გამოიმუშავა რესურსი და ნუ ადამიანი ძალიან ცუდად ქრონიკულ დაავადებებზეა მაინც დაკავშირებული, თუ ახლა ჰიპერტენზიითაა პაციენტი დაავადებული, შეიძლება ჰიპერტენზია ახალგაზრდა ასაკშიც ჰქონდეს, ხომ? ან ამახუცებულ ასაკში შესაბამისად უფრო დაავადებებს აქვს მნიშვნელობა ვიდრე ასაკს. და ნდობასა და სურვილს და რა თქმა უნდა. და კიდევ ერთი, ჩვენ ვისაუბრეთ, რამდენად მნიშვნელოვანი არის სწორად მომზადებული და გადამზადებული სამედიცინო პერსონალი, მაგრამ რადგან ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ჩდება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კითხვა, ეს არის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, იგივე როდესაც თქვენ ახსენებთ კამერებს, ხო? ალბათ ის უნდა შეესაბამებოდეს თანამედროვე მოთხოვნებს და 21 კი, ბატონო, როგორც უკვე წეღანაც აღნიშნეთ, 70-80-იან წლებში იყო საქართველოში, მაგრამ ახლა უკვე ჩვენ გვაქვს უფრო თანამედროვე ტექნოლოგია. თან ისრაელიდან ჩამოვიტანეთ ყველა აპარატურა, შესაბამისად შეესაბამება ყველა თანამედროვე ტექნიკურ მოთხოვნილებებს. სოფლიო პრაქტიკაზე ვისაუბრეთ ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში, მაგრამ თუ არსებობს, ვთქვათ, ერთგვარი სტატისტიკა, ან ერთგვარად ზოგადი მონაცემი, ვთქვათ, რიცხვებში თუ გამოისახება, ვთქვათ, აი ამ მეთოდის გამოყენებამ რამდენად გაუმჯობესა პაციენტის მდგომარეობა სხვადასხვა დაავადების შემთხვევაში. აქ მე მიჭირავს ჩამონათვალი, საკმაოდ ვრცელი არის, ხო? აი ვთქვათ, დერმატოლოგიური პრობლემიდან დაწყებული, თავისლიერი ტკივილები, შაკიკები, გულ-სისხლძარღვთა პრობლემები, დერმატოლოგიური პრობლემები, თქვენს თქვით, ან ჩვეულებრივ, შეიძლება უფრო ფსიქიკური დაავადებები, ამასაც კურნავს ძალიან ჩვეულებრივ. მენტალურ ჯანმრთელობაზე მაქვს კი საუბარი, ანუ შეიძლება, ანუ აი შეიძლება ვისაც არ აქვს, შეიძლება ფსიქოზები, მაგალითად დეპრესიები, უძილობა, კი, ესეც შეიძლება. სხვა შორის ბავშვებში, როდესაც აუტიზმთან გვაქვს საქმე, ამ შემთხვევაშიც კი გაუმჯობესება ხდება ამ შემთხვევაში, აი ტვინში, იმიტომ რომ დადგენ ბევრი ამერიკელი კოლეგების, ისრაელის კოლეგების კვლევებმა აჩვენა, რომ იქნება ახალი ნეირონები, ეს კავშირები, და თუ მოხდა რაღაც ჰიპოქსიიდან გამომდინარე რაღაც გარკვეული ნაწილის ტვინში იშემია, ეს პროცესი იხსნება უკეთ, ეს იყובה და შესაბამისად შეგვიძლია
ვისაუბროთ გაუმჯობესებაზე. სრულიად განკურნებადი არ არის სამწუხაროდ, რა თქმა უნდა. მაგრამ მედიცინაში ახლა ზოგადად 99% 100% ზოგადად არაფერი არ არის. ძალიან კარგად მუშაობთ ჩვენი კოლეგები საქართველოში ჯერჯერობით. ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ დავამტკიცოთ, ასე ვთქვათ, ეს მომენტი in vitro განაყოფიერების წინაც იყენებენ, რადგანაც შანსი, რომ ოპერაცია ჩაივლის, ბევრად უფრო წარმატებით იზრდება ყოველთვის. ჩვენ ხშირად ვახსენებთ ხო დღეს რამდენჯერმე, უფრო სწორედ ხშირად ვახსენებთ სიტყვა შანკბადი და ჩდება აბსოლუტურად ბუნებრივი კითხვა, ვთქვათ, ის როგორც უყურებთ ხო, ეს ბუნებრივი რესურსი, ვთქვა, ჯანგბადი თუ შეიძლება. ზოგადად ჰაერში, როგორც ვიცით, 21% ჯანგბადი არის, ანუ რასაც ვისუნთქავთ და დანარჩენი, აი ჩვენი ბაროკამერებით უკვე 51%-ამდე შეგვიძლია რომ ავიყვანოთ ჯანგბადის. ანუ პროცედურის მსვლელობის დროს გააჩნია რა სიმძლავრეზე გვიყანია კამერა, შეიძლება გაიზარდოს კი 5 მინიმუმ, 20 მაქსიმუმ, 20 ჯერ 5-დან 20-ამდე შემცვლელობა ორგანიზმის. ინდივიდუალურ პროტოკოლის შედგენის დროს, ასე ვთქვათ, მაქსიმალური რაოდენობა პროცედურის, რამდენი შეიძლება იყოს განსაზღვრული. მაქსიმალურად ისრაელში იყო ჩატარებული, ეს არის 60 პროცედურა წლის განმავლობაში. სიხშირე, ანუ წელი წლის განმავლობაში. სიხშირე საერთოდ ყველაზე ესეთი კარგი პროტოკოლი არის 5 დღე. ზედიზედ 2 დღე ვისვენებთ, 5 დღე, 2 დღე ვისვენებთ. თუ ადამიანი ცოტა სუსტად არის, მაშინ დღე გამოშვა. ანუ შეიძლება რაიმე დისკომფორტი შეექმნას პროცედურის დროს. ყველაზე ხშირი დისკომფორტი რას იქნება? ეს არის ყურების დახშირი, ყურის ტკივილი. ერთ ამიტომ ვაფრთხილებთ, რომ აუცილებლად ჯერტი ტექნიკა არსებობს, თუ როგორ უნდა ჩაისუნთქონ, რომ არ უნდა შეეშინდეთ ეს ფხვირი და რომ პირი მოგუჭონ და ესე ისუნთქონ, რომ წნევა გარედან და დაღეჭონ. აი როდესაც მიუფრინავთ, აი ესეთი შეგრძნება არის. თუ ადამიანს აწუხებს ყურის ანთება, შეიძლება არ იცის სინუსიტი, აი ხოცხური, შესაბამისად ყოველთვის უარ სვაუბნებით, რადგან ტკივილს იგრძნობს. წვავე რესპირატორული დაავადებების დროს მიზანშეწონილია. თვითონ სიმპტომატიკის დროს არა. ქრონიკულში როდესაც. სწორედ ამიტომ პოსტკოვიდზე, როცა ვსაუბრობ კოვიდზე, მხოლოდ როდესაც უკვე სიმპტომატიკა წავა, აი მე უკვე შეიძლება რეაბილიტაციაზე ვისაუბრო. დამატებდით რამეს კიდევ ამ მომენტში? არა, ძალიან კარგად ისაუბრე. საინტერესოა ხო ჩვენ, როდესაც მოდით რაღაც სრულყოფილი ინფორმაცია რომ მივაწოდოთ ხო ჩვენს მენელებს, იმიტომ რომ როდესაც გარკვეულწილად რაღაცა სიახლესთან გვაქვს, სიახლე არ არის როგორც უკვე აღინიშნა, მაგრამ საქართველოს სიახლე არის. მაინც ხო? მაინც, ამიტომ ნაკლები ინფორმაცია გვაქვს ამის შესახებ. ყოველთვის ჩდება ხოლმე ხო გარკვეული კითხვები, კითხვის ნიშნები არის და იმისთვის რომ ნდობა გაჩნდეს, საკმაოდ ქსელიქს არის ხოლმე გასავლელი. ვისაუბროთ უკუჩვენებ, რა უკუჩვენება შეიძლება კონდეს? უკუჩვენებებს რაც შეეხება ზოგადად დაავადებები არის, რომლის დროსაც არ არის რეკომენდირებული ზოგადად ამ თერაპიის გამოყენება. ანუ ჩვეულებრივ ეს არის მაგალითად ანდევიდი პროცედები, აი როგორც ეთო აღნიშნა უკვე სინუსიტი, შეიძლება კატარაქტა კონდეს პაციენტს და არ შეიძლება ამ დროს, ეპილეფსიის დროს ნამდვილად არ შეიძლება ამ და აი როდის მაგალითად შეიძლება დავა მათო. აი ის მომენტი, რაც შეიძლება გამოიწვიოს ჟანგბადმა, ზედმა ჟანგბადმა. შეიძლება ტკივილი გაჩდეს, ესე იგი უკვე ვაჩერებთ მკურნალობას, სანამ არ გავარკვევთ რატომ ქონდა ტკივილი ყურში და შეიძლება დაებინდოს ოდნავ თვალებში. ეს ნიშნავს, რომ ჟანგბადის ზედმეტი მივაწოდეთ, ამ დროსაც ვაჩერებთ. სხვა ესეთი უკუჩვენება არაფერი. ყოველ შემთხვევაში ამის შესახებ სრული ინფორმირება ხდება პაციენტის კლინიკიდან ექიმთან, სანამ დაიწყება ეს თერაპია. რამდენად ხელმისაწვდომი არის? ну ისეთ როგორ ჩვენ ყოველთვის მზათვართ ფასდაგლებები გავაკეთოთ, ერთი პროცედურის ფასი არის. კი, თუ გნებავთ, არ ვიცი. ან დეტალური ინფორმაცია სად შეიძლება რომ მოიწიოთ? დეტალური ასე ვუთქვით, რომ სადაც ჩვენს ვებგვერდზე შეიძლება, Facebook გვერდი გვაქვს Back to Life. დია. შეიძლება აქ არის, ანუ შეიძლება ყველაფერი დაწერილი. ფასების შესახებაც არის ყველაფერი. შეიძლება და იქვე ნომრები არის, მობილურები არის, იმიტომ რომ ჩვენ ორი ფილიალი გვაქვს თბილისში და ბათუმში, შესაბამისად სადაც იქნება ხელმისაწვდომი არის ამ ორ ქალაქში. საშუალოდ პროცედურის ღირებულება, იმიტომ რომ ესმის ხო აქ დროსთანაც არის ალბათ დაკავშირებული, როგორც თქვენ აღნიშნეთ დიაგნოზთანაც. ესე ვეთქვი, 1 საათი ოქსიგენოთერაპია, რომელიც შეიძლება დაიყოს რამოდენიმე ნაწილად, არის 120 ლარი, მაგრამ გვაქვს სხვადასხვა ფასდაკლებები, გამომდინარე თუ არის პენსიონერი, თუ იღებს ბევრ პროცედურას, რა თქმა უნდა. ანუ დეტალური ინფორმაციის გაცნობა და ნახვა შეუძლიათ თქვენს ოფიციალურ Facebook-თან, ვებგვერდზე და გადაცემ
ექიმის ბოლოს თბილისში არის კლინიკა. დიახ, დიახ. სამომავლო გეგმები რა არის კლინიკასთან მიმართებაში და არსებობის მანძილზე ვთქვათ, რა შედეგზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რამდენად მზად არის საზოგადოება, რომ აი ამ მეთოდით დაინტერესდეს. ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა არის ნდობა დავიმსახუროთ, პირველ რიგში ექიმების ნდობა, შემდგომ უკვე პაციენტების. რა თქმა უნდა, გვესმის, რომ ეს ცოტა დიდ დროს დაიკავებს, უცებ ვერ დავიმსახურებთ ალბათ, მაგრამ ჩვენი გეგმა არის დიდი კლინიკის გახსნა ბათუმში. ეს ზოდა შორეული გეგმები არის, სადაც არა მხოლოდ ბიოთერაპევტები იმუშავებენ, არამედ საერთოდ გამოჯანსაღებელი, გამოახალგაზრდავებელი ესეთი თერაპია ჩატარდება, რომელიც დაგვეხმარება სიმპტომების და დაავადებების არამხოლოდ დაღწევაში, არამედ პრევენციაში. სამედიცინო პერსონალთან რამდენად გაქვთ კონსულტაციები და მჭიდრო კავშირი და მათი დამოკიდებულება? ჩატარდება ხოლმე ჩვეულებრივ, ჩვენ გვაქვს ვორკშოპები და ამ დროს ვაცნობთ რაღაც სიახლეებს, ინფორმაციის გასვლა გამოცდილება. კი, ზუმ კონფერენციები სხვადასხვა სახის გვაქვს. და ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტის ინფორმირებულობა და თუ დეტალური ინფორმაცია გაქვთ მით უმეტეს განთავსებული. რა თქმა უნდა, შევლეთ ყველაფერი ნახონ, თუ რაღაცა დაგვიკავშირდნენ და ჩვენ ყველაფერს ავუხსნით. პირადად მოვიდნენ კლინიკაში და შემდეგ უკვე. კი, ვიზიტი, კონსულტაცია, ყველაფერი არის უფასო, ასე რომ. ძალიან დიდი მადლობა მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისათვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ეთერ გაბაშვილი და ნუცა მეზვრიშვილი და ჩვენ ვსაუბრობდით ჰიპერბარიაციული ოქსიგენოთერაპიის შესახებ. მეგონი განაცემის ბოლოს უბრალოდ წარმოვთქვი ეს ტერმინი. დიდი მადლობა წარმატებას და ჯანმრთელობას გისურვებთ, რაც თქვა.